გამარჯობა მეგობრებო, ჩვენ დღეს გადავიღებთ Minecraft-ს, ოღონდ გამოკეტილი ვართ და აი როგორც ხედავთ, უნდა გავიქცეთ აქედან, ცუდ ხალხში ვართ და უნდა წავიდეთ. ახლა დავიწყებთ და ნახავთ რა მოხდება. ხო, კაროჩე, მოდი დავიწყოთ. კაი. Iron Golem, Iron Golem, რა გინდა? რა გავაკეთო? იმუშავე, სხვა რა უნდა გავაკეთო? კარგი. კაი, ისინი გათხარენ ნახშირები და რაღაცეები. კარგი. კაი, რა გავაკეთო? ხო, რა წავედით. ჩავიდეთ. გავთხაროთ. რა ამბავი ძვირფასი ისინია. მაგეების დატოვება არ შეიძლება, თორემ მოჰკლავს თუ რამე წერს დავარღვევ. ეცა. ეგეთ გავთხარო. ყველაფერი ძვირფასი გონია იმას და ხო რა, კაროჩე, გავთხაროთ. მე წვიმა დაიწყო, ამ წვიმაში რა უნდა გავაკეთო რა? გავთხაროთ. მას ვქნათ. კაი, წავიდეთ, ავიდეთ. კაი, Iron Golem, სადა ხარ? ესენი სად ჩავდო? აი, ჩესტი არის ამ სახლის გვერდზე. კაი. ჩავდოთ. და ეს ქვები და რაღაცეები მაღლა. მაღლა ჩესტში. კარგი. ჩავდოთ. დასვენება. კაი, დავისვენოთ. დავიძინოთ. კაროჩე ვიძინებ. მოიცა, გავსწორდე, სო. გათენდა? რა მოხდა? კაი. ჯერ თავისუფალი გაქვთ, გამოფხლისდით. კაი, წავიდეთ. გამარჯობა. იცი რა მოვიფიქრე? აქედან რო გავიქცეთ. რაღაც გეგმა მოვიფიქროთ და გავიქცეთ აქედან. ყველაფერ, ამ აირონ გოლემს. აირონ გოლემს. კაი, კაი იდეაა, ძმაო. გავიქცეთ. რას ჩურჩულებთ მანდ? არაფერს. რას ჩურჩულებს მეთქი? აი ისა თესლი და რაღაცეები რო გავაკეთო საქმიანობა, რომ უფრო მალე მოვჭით და რაღაც მალე ვერ მოვრჩებით. რამდენი ხანიც მინდა, იმდენი ხანი აღტოვებთ. აუ. კაი, ღამდება, დაიძინეთ. ან არა, ღამე იმუშავეთ. მოდით, მოდით. მოდით. მოდით, რატო იძინებ? გადავიფიქრე, მოდით, მოდით. თორემ გაგაგდეთ და მოკლავთ მაიმე, წავიდეთ. არც ერთი არაა გახსნილი და რა უნდა ვქნა? მეტი თესლი ჩამატე. კაი. აუ, რა ძნელია მუშაობა რა. იცა, რა ვქნათ? ხო, კაია, კაია. სულ დაისვენეთ, გეყოფათ, თორემ ძალიან დაღამდა. გამოფხლისდით ცოტა დაიძინეთ. თუ ვიძინოთ. გათენდა? კაი, წავალ. აი რო გოლემო. რა გავაკეთო? ისინი გითხარი. ან რა ვიცი, რაც გინდა ის გააკეთე. კაი. და გავაკეთო? რა გავაკეთო აი რომ გოლემო? არაფერი შესვენება გაქვთ. რა ხდება? ვაიმე, შიგნით მილიჯელია. აუ მოკლავს იმას. მიდი იმუშავეთ რაღაცა ლოდებით. აუ მოკლავს იმას. ვერც დავუძახებ. კაი, გავთხაროთ. გავთხაროთ. თუ არა, არა, ხო არ გინდა, ნახე იქ ხდება რაღაცეები, მოდი მე გავაგრძელო, თორემ ვიხვდება. არა! ო, მოკლა ის. აუ რა. გავთხაროთ რა. მიდი. გავთხაროთ. აჰა, ეგ არის. წავიდეთ. მოიცა ეგეთ გავთხაროთ. მოიცა, აჰა, ეგ არის. აი რამდენი აქ ყოფილა? შეიძლება მაგის გამო გამომიშვას, მაგრამ ეგრე მარტივად არ გამომიყვანს. კაი, წავიდეთ. ავიდეთ მახლა. მოკლა ის, კი მოკლა, გული გამისკდა, უყურებდი. აი აქ ჩამოვედი იმისთვის, რომ აღარ ვუყურო. შემეშინდა, ისე იმოშვებოდა. ვაიმე, ძალიან ცუდია. ხო რა, ძალიან ცუდია. კაი, წავალ. კაი ბიჭო, ის გეგმა, ის საღამოთი იმავს ვქნათ. კაი. კაი, ის აი მგონი, სად ჩავდო ეგენი? იქ ჩადი, მეთქი, ვერ გაიგე, გინდა შენს მოქლა? ოხ. არა, არა, არ მინდა. მაშინ ჩადი, მიდი, რაღაცა ელოდები. აუ, ჩავდოთ. მიდი. და ეს ქვა მაღლა ჩადი. მე რამდენჯერ უნდა გითხრა? კაი, მიდი დაისვენე. ბიჭო, დავილაპარაკოთ, მოდი მაგაზე. მოდი ღამე გავიღვიძოთ და ისა. ჯუმათი ისა ავიღოთ ბომბები, ესენი ისედაც სუსტები არიან და რა ვიცი. სუსტები არა ვართ. ვაიმე, ჯუმათ ცოტა ცუდად ვილაპარაკოთ. კაი. ღამე გავიღვიძოთ და გავაკეთოთ რაც გვინდა ჩვენ. ხო? ხო, კაი ამაზე. ხო, ძალიან მართალი ხარ. კაი, წავალ. კაი, წავალ დავიძინებ. კაი, მიდი მეც დავიძინებ. ოხ, დაღამდა. კაი, დავწვები დავიძინებ. მოიცა? აი ღამეა. გავიღვიძებ. აი ბიჭო, მოდი წავიდეთ ავიღოთ ბომბები და რაღაცეები. ხო, ხო, მეც მაგას ვაპირებდი, ცოტა გამოვხდი. მიდი, მიდი, შენ რამე გააკეთე. კაი, კაი. წავალ. მოდი, მოდი. მოდი შევიდეთ, მოდი შევიდეთ. ხო, მართალი ხარ, მოდი. მოდი. რა ხმაურია, ვაიმე დროს დავიძინოთ. მოდი. მოდი დაიძინე ბიჭო, მოვდივარ ახლა. აი, ვიძინებ. დავიმალოთ, თორემ. ვაიმე გაგვითენდა. აუ, ძალიან ცუდია. ბიჭო, ძალიან ცუდია, ხო შემდეგ ღამეს იმას ვქნათ. ხო, ხო, ბიჭო, მეც ეგ უნდა მექნა. ის უნდა მექნა, ეგ უნდა მეთქვა რა. არ პრობლემა, რა გავაკეთო? თქვენ ხო სუსტები ხართ? ჩვენ ძლიერები ვართ, გინდა დაგიმტკიცოთ? კი. აი იქ მაღლა ტელევიზორია, ეკრანი. აი მაღლა. პანჯერაში, ხედავ? აი იქ ჩაერთვება ეხლა, უყურეთ. აი, ხალხო, ეს არის ჩვენ გავანადგურეთ ერთი სოფელი, აქვე ახლოსშია. დღესვე გავანადგურეთ. ისეთი ძლიერები ვართ, ამის შემდეგ დიდ სახლს ავაშენე, დიდ ქალაქს და რა ვიცი, ყველა სახლი დანგრეულია, შემორჩენილ ხალხს ვამუშავებთ და ავაშენებინებთ. რამე დაარღვევენ და ჩვენც მასე ვუზამთ, დავსჯით. აი დანგრეულია ყველა სახლი. დანგრეულია. ნელ-ნელა ვაშენებთ იქაც ჩანს, სახლები ყველაფერი დანგრეულია, რაც კი არის. ხო და ჩვენ ვამუშავებთ მაგათ, იმიტომ რომ ჩვენ გვინდა დიდი ქალაქი. ვაიმე ესე მოხდა, ძლიერები ყოფილან. კაი ბიჭო, დაიძინეთ, მიდით. დაიძინეთ. გამოფხლისდითო. კაი, წავიდეთ, დავიძინოთ და ღამე იმავს ვქნათ. ხო, ხო, კაი. დავწვე დავიძინო. აი ღამეა, ღამეა. წავიდეთ. ოპა, შევიდეთ ხო შეგნ? შევიდეთ ხო? იმას ძინავს. მოდი, მოდი. ხო, ხო, რა უნდა გეთქვა? არაფერი, რა უნდა მithქვა. კაი, მოდი შევიდეთ. შევდივარ. არ გინდა შენ? არა, მიდი, შედი, მიდი. მეშინია მე მაგრად. ავიღოთ ეგენი. მოიცა? აქ რამე დევს? არა, მოდი ბრილიანტები და რაღაცეები. რაც ძვირფასია, იმედს ავიღებ მხოლოდ. თორემ ეგ არ მინდა. ეგ არ მინდა კაცო, რაც მინდა. რკინა და ეგენია კარგი. კაი, წავალ. ისა? იმას ქნა აქ? სო. კარგი, მოდი ავაფეთქოთ ბიჭო. ხო. მოდი. სად ავაფეთქოთ ისეთ ადგილას, რომ არ დაგვინახოს კარგად. რო არ შეამჩნიოს სადმე ადგილი. აი აქეთ. აი კარგი ადგილი შევარჩიე. მოდი აფეთქდება. აი აფეთქდა, რა ხდება მანდ? მოდი აქ! მოდი გავიქცეთ დროზე! მოდი! მოდი მილეჯელო! აი გემიო, აი გამოვიდა ბიჭო, დროზე გავიქცეთ. სად გარბიხართ? ვერსად ვერ გაგვექცევი. ახ ბიჭო, დროზე გავიქცეთ. გავიქცეთ. ახ, აი იქაც უნდა იყოს მელეჯელო, მოდი ხარ, კი, მოვდივარ, მოვდივარ. მოდი აქ სად გარბიხართ? ვაიმე მოგვზევს. გაგანადგურებთ მანდვე. არ გაპატიებთ მაგი მაგას. აი იქეც გემი ყოფილა, დროს გავიქცეთ. გათენდა კიდეც. აუ დამეკარგა რა, მაგის გამო მომკლავს ის. აუ. გავიქცეთ. მელეჯელო, მოდი, წავიდეთ იქვე. მოვდივარ. წავიდეთ. ესე დამთავრდა ხალხო ეს ამბავი, ესე კარგად დასრულდა და გამოვექეთით, მელეჯელეც კარგად ცხოვრობს, დაიწყეს სახლების აშენება და ისე ესა, ხო და ეგრე კარგად გამოვექეთით იმათ, რაც ცუდი იყო და ცუდი ხალხი იყო. ახლა კი დაგემშვიდობებით.